ხელთ სანთლით სანთლის სახითა დავალახით დავახითა ჩვენს მიწას ჩვენს სახლს გაგყვარეს დაგვადგნენ იარაღითა მესხური ფოლკლორი მესხეთი ისტორიული საქართველოს სამხრეთ-დასავლეთი ნაწილის ძირითადად მდინარეების მტკვრისა და ჭოროხის აუზში მდებარე ტერიტორიის კრებითი სახელია შუა საუკუნეების მესხეთი მოიცავდა სამცხეს ჯავახეთს კოლარტანს შავშეთს კლარჯეთს აჭარას იმერხევს ტაოს სპერს აქ ჯერ კიდევ ძველი წელთაღრიცხვის მე-11 საუკუნეებში ჩამოყალიბდა ქართულ ურთომთა დიდი გაერთიანება დიაოხი ანუ ტაოხი როგორც ქართული სახელმწიფო გაერთიანების მოსაზღვრე რეგიონს მესხეთს ყოველთვის პირველს უწევდა მომხდურ მტერთან შებმა სპარსელების ბერძნების სელჯუკების მონღოლების თავდასხმებმა დაასუსტა მესხეთი. მე-15 საუკუნეში სამცხე საათაბაგო კატასტროფის წინაშე აღმოჩნდა. 1569 წელს თურქებმა ახალციხის საფაშო შექმნეს და ოსმალეთის იმპერიას დაუქვემდებარეს. ქართველები არასოდეს შერიგებიან მესხეთის ძირძველი ქართული მიწების დაკარგვას. 1771 წელს მეფე ერეკლე წერდა ეკატერინე მეორეს. ქვეყანა ახალციხისა, საქართველოს შინაარს და ქართული ენა აქვს და მრავალნი ქრისტიანენი არიან მათში. და სხვანიც ახალნი გარდაქცეულნი არიან მაჰმადიანობაზე. რუსეთის მფარველობაში საქართველოს შესვლის სანაცვლოდ თურქეთისაგან სამცხე-ჯავახეთის გამოხსნა სწორდა. გურჯისტანის ვილაიეთის დიდი დავთარი, რომელიც 1595 წელს არის შედგენილი, გვამცნობს, რომ თურქეთის გაბატონებამდე მესხეთის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ქართველი იყო. თურქები მესხებს გურჯიოღლებს, ქართველთა შვილებს უწოდებდნენ. თავად თავს იერლის მუსლიმს, ანუ ადგილობრივ მკვიდრ მაჰმადიანად მოიხსენიებდნენ. ფარულად გამაჰმადიანებულთა უმრავლესობა ქრისტეს რჯულს იცავდა. მესხები კვლავაც ძველი ტრადიციით პატრონობდნენ ქრისტიანულ სიწმინდეებს, იწერდნენ ჯვარს და ჩუმად ნათლავდნენ შვილებს. ამდენს ტოვებდნენ, რომ მართლმადიდებლური წესით დაემარხათ. 1896 წლის აღწერის მიხედვით, ახალციხის მაზრის მოსახლეობის 60% ქართველია. აღწერის მასალებში 300-ზე მეტი ქართული გვარია დაფიქსირებული. სარწმუნოების სხვადასხვაობა ჩვენ ვერ გვაშორებს. მთავარია საქართველოს ერთიანობა, წერდა დიდი ილია. აკაკი წერეთელი კი ასე მიმართავდა მესხებს. ჩვენო ერთ ტომო და ერთ მოგვარე ძმები. დიდი ხანი არ არის მას შემდეგ, რაც უკუღმართმა ბედმა დაგვიკარგა ჩვენი ერთობა. გაგვაყო შუა, გაგვაყო ორად, გაგვა სხვა სარწმუნოებით და გაგვაშორა ერთმანეთს. ჩვენი გაყოფა ორად ჩვენი ბედისა და ძალის განახევრება არის. უთქვენოდ ჩვენი ჭირი ორკეცდება და ხიმი ინახევდება. ღმერთმან უქნას უთქვენობა ჩვენთვის და უჩვენობა თქვენთვის. ორივე ნახევარი ცალ-ცალკე, ყოველთვის უსრულო ნაწილებად დარჩებია, მაგრამ ერთად შეერთებით ერთ სრულს შეადგენენ. მე-16 საუკუნიდან მოკიდებული ჯერ თურქეთის, შემდეგ რუსეთისა და შემდგომ საბჭოთა იმპერიების დანაშაულებრივი ანტიქართული პოლიტიკის შედეგად საქართველოს, სამხრეთ საქართველოს მოსახლეობის ერთი ნაწილი ჯერ მე-19 საუკუნეში ფიზიკურად მოწყვიტეს საქართველოდან, მემხედველობაში ყავს მაჰმადიანი მესხები, 1954 წლის 15 ნოემბერს კი მთლიანად ფიზიკურადაც, ესე იგი, დაიკარგა საქართველოს ეს ხალხი. ეს იყო იმ პოლიტიკის გაგრძელება, რასაც რუსეთის იმპერია აკეთებს მოკიდებული მე-18 საუკუნიდან კავკასიაში. ქართულ საზოგადოებრივ აზრზე მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა წლების განმავლობაში მიმდინარე პროპაგანდამ დეპორტირებულთა ქართული წარმომავლობის შესახებ. აგრეთვე გეგმაზომიერად შექმნილმა სტერეოტიპმა ამ ხალხის ანტიქართული, ანტურქული განწყობის თაობაზე. გაძევებული იქნა ყველა ჩვენი მესხეთის წინაპრები და იყვნენ ჩასახლებლები ზოგი ტაშკენტში, ზოგი დუშანბე, ზოგი ფრუნზე, ზოგი ალმატაში და ასე შემდეგ. Ну, უამრავი წლების შემდეგ ვიც შეძლო ჩამოვიდა საქართველოში, დააჩენებმა ყველავნი, დაიფანტნენ მთელი რუსეთის სხვადასხვა ოლქებში.
როცა კომენდანტის საათი მოეხსნა, ბევრ ადამიანს უფლება მეეცა, რომ დაბრუნებულიყო თავიანთ სამშობლოში. მაგრამ ერთადერთი მესხები, რომლებსაც ეგრძალებოდათ საქართველოში დაბრუნება, ანუ იმ ადგილებში, საიდანაც იყვნენ გადასახლებულები. უახლოესი ქვეყანა აერჩიეს, ეს იყო აზერბაიჯანი, და ერთადერთი სოფელი, რომელიც დაარქვეს, ეგრეთ წოდებული სახელად ადიგენი, იყო მათთვის სიმბოლო. Та айм адигенის სოფლიდან უგურებდნენ ჩვენ სამშობლოს. ჩვენ გვაქვს რაღაცა ინფორმაციები ჩვენს გადასახლებულ წინაპრების შესახებ. აქ სურათებია. ალბათ ეს სურათები თქვენ გამოგანგებათ. Стендис მოსაწყობად თავად. Стендис მოსაწყობად, რა თქმა უნდა. Თუ შეიძლება მინდა და Это моя мать. Была выселена в 9-10 лет с братом. Ему было 6 лет. По дороге у них отец умер. Мертвых, что мне очень больно и обидно, выносили из вагонов, оставляли на снегу. Прям зима была, на снегу оставляли и не закапывали. Так и оставались. И мать здесь умерла, в Вахалцах. И она осталась сирота. И попала в детдом. Моя мама рассказывала, хоть ей 9 лет было, она так рассказывала, мы как в сказке чувствовали вот это, представляли, глаза закрывали и представляли вот как сказку. И мечтали, думали, когда-нибудь будет время, что сможем приехать. И мой муж добился, что мы приехали. У первого сколиса минда цнебазе, თვითონ цнеба туркмесхзе, вткват 2-3 цитва და განმარტება გავაკეთოთ ამასთან დაკავშირებით. Ну, агер უკვე რამდენიმე ათეული წელია ეს თითქოს დამკვიდრდა ეს ტერმინი არა მარტო ქართულ საზოგადოებაში, არამედ სოფლიო საზოგადოებრიობის წინ ასე ვთქვათ წარმოდგენაშიც, რაც თავისთავად მცდარია. Пирабе შეიძლება ითქვას ტერმინი არის აბსურდული. აბსურდული გამოგონებულია თავის დროზე საბჭოთა სპეცსამსახურების მიერ და თურქი მესხი ამდაგვარი ტერმინი. ბუნებაში არ არსებობს თუ თურქია არის თურქი თუ მესხია არის მესხი. მესხი ქართული ტომია, თურქი მოგახსენება თურქები. ამ შემთხვევაში წარმოიდგინეთ ხოლმე ძალიან მარტივ ისეთ მაგალითს მოვიტან, ხა შოთა რუსთაველი იყო, დიდი შოთა მესხი იყო. ბერძენიშვილის ვარაუდით მარტო ჯავახეთში ცხოვრობდა, ესე იგი 75000 მოსახლეობა. ისტორიულ წარსულში 75000 კაცი იყო. და 250 სოფელი მანაც უნდა ყოფილიყო. 250 მარტო ჯავახეთში. წარმოიდგინეთ, შენ ფლიად მესხი ჩემამდე იქნებოდა და რა რაოდენობის მოსახლეობა უნდა ყოფილიყო. ეს მოსახლეობა ფაქტობრივად მესხეთი იყო პირველი სადროშო, პირველი ფორპოსტი, ასე ვთქვა, საქართველოს დაცვისა და მტერი ყოველთვის აქ მოდიოდა. რა უმეტეს შემთხვევაში 90% მაინც ჯავახეთზე იყო. ზეთის გამოხდეს ხელოვნება ყველაზე კარგად იყო გავრცელებული მესხეთში. ამის ჩვენ უზარმაზარი მასალა გვაგვაჩნია ანაზომები და ნახაზები იმ წისქვილების, ასე ვთქვა, სადაც ზეთი ხდებოდა და ეს ზეთი მთელ საქართველოში, არა მარტო საქართველოში, არა უცხოეთშიც გადიოდა, იყიდებოდა. აი ეს გახლავთ კუტავე, აი ცნობილი, ესე იგი ეს გავრცელებული იყო მთელ ქართლში და ახლა ეს არის სწორედ მესხეთიდან ჩამოტანილი, აქ თავისი ბირკა ამას აღნიშნავს, რომ მესხური დახლავთ ესა, გავითარებული იყო ძალიან ამის კეთება. აი ეს არის უკვე კოკა, აი კოკა სურა აქვს და კოკა სავეთ არის. Ну, ახლა სურა წურწუმის ტიპისა, ძირითადად გამოიყენება ხელსაბანა და ესე იგი ოჯახში საქმიანობისთვის. Дерги იყო ძალიან ბევრნაირი, სხვადასხვანაირი ზოგში ნახებოდა, ესე იგი ყველა ზოგში ნახებოდა მჟავეს და ეს ალბათ მჟავეს თუ შესანახი ბერგია. ეს საქმიანობა გავითარებული იყო მესხეთში, როგორც წესი და აი ეს გახლავთ ერთი საწური არის და ვისაც უნდა თავის სამშობლოში ცხოვროს, მას უნდა ქონდეს თავის სამშობლო. ადამიანს აქვს უფლება ყველგან ცხოვრო, სადაც უნდა წავიდეს, კი ბატონო, ეს მისი ნება, მისი სურვილია, უნდა რომელი რელიგიაც უნდა აღიაროს და ესეც მისი ნებაა, მაგრამ თუ ადამიანი სამშობლოს მოეთხოვს და მას აქვს შეგრება და გზნობა იმისა, რომ მას სჭირდება თავის სამშობლო, ის უნდა ცხოვრობდეს თავის სამშობლოში. ისინი აი ამ საუკუნეთა განმავლობაში დაჩიდნენ ქართულ სახელმწიფოებრიულ აზროვნებას, ეთნიურად ქართველები არიან უმთავრესი ნაწილი, მაგრამ კონფესიურად, რელიგიურ კონფესიურად, ენობრივად, კულტურულად ფაქტიურად ჩვენ დაგვეკარგნენ. ამის შესახებ დიდი გულისწყრილი
და ბატონ ივანე ჯავახიშვილი, სხვა დიდი ქართველი მეცნიერები და მე მინდა ასე ვთქვათ, ჩვენი ქართველი საზოგადოების გასაგონად კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ ქართულმა ინტელიგენციამ 70-იან წლების მიწურულს ვაჟკაცურად ამოიღო ხმა აი ამ დიდი პრობლემის მოსაგვარებლად. სამცხე ჯავახეთის რეგიონალური ასოციაცია ტოლერანტი არის უფლებადამცველი ორგანიზაცია, რომელიც უკანასკნელი წლების განმავლობაში წარმატებით ახორციელებს საინტერესო პროექტებს. მთავარი მიმართულება არის დეპორტირებული მოსახლეობის დახმარება, მათი პრობლემების გაზიარება. ეს პრობლემა საქართველოსთვის აქტუალურია, თუმცა ნაკლებად პოპულარული. დღეს ჩვენ ახორციელებთ პროექტს, რომელიც არის ევროკავშირის მიერ დაფინანსებული. ეს გახლავთ რეპატრიებულთა ჰუმანიტარული დახმარება, თვით რეპატრიციის პრევენცია. თვითონ პროექტის საქმიანობები სწორედ არის მიმართული იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც უკვე ცხოვრობენ საქართველოში, აქ იგულისხმებიან რეპატრირებული მესხები, რომლებიც სხვადასხვა წლებში ზოგი მაშინდელი ხელისუფლების მიერ, ზოგი არალეგალურად, ანუ თვით რეპატრირებულები ცხოვრობენ საქართველოში. ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი გახლავთ ქართული ენის სწავლება. მიხედავთ იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ცენტრები საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, სადაც მესხები მოსახლეობენ, ეს გახლავთ ოზურგეთში ნასაკირალის თემი, სამტრედიაში იანეთის თემი. ხათუას კაცი და თუ გინდა საქართველო ქართლი გიყვას იმერეთი გახეთი თუ სამეგრელო სიყვარული მას გვაქვს ვის დამიყვა სადღეგზე მესხეთ ეტყვის თუ გურიას გახებელის მიბაცე აფხაზეთ თუ სვანეთ ლეჩხუმს უდარეჯებს აძღვეთ მწვე რაჭის ხევის თუ აჭარის თბოვა გური დაეძლო ჭანეც კლაჯეც ემრი სივივა ვიცი არ სული დაიცილო შეუღერე ფშახეს თუ შეცსა და საიგრე სამშობლო მზისა ყველა სხვივა გადამისხა ცეცხლე გულში ერთად ერთხმა დავიძახოთ გამარჯვება ჩვენ მომში აი დაწერე შენი სახელი დავით ოჩა ამ კეთილმა ძიაკაცმა გვისახსოვრეს დედაენა პატარების შრიამი იყო მისი შვებალ ხენა ნორჩკულებში ჩაგვიხატა საქართველოს ჩადამიცა დედაენა გიყვარდეთ როგორ ჩვილებს და გვაბიჭა ნამდვილი საღაზი სონგული მამისაშვილი 15-ის ვარ 16 საგადამო მე 9 კლასი დავამთავრე და ეს სამხატვროში დავდივარ რა გინდა რომ გამოვიდა ხატო არის ვინ მოგწონს ხატრობა და ყველაზე მეტად ვინსენტ ვან გოგის პეიზაჟები მოგწონს მისი რა ხატავ მიყვარს ადამიანის ხატვა მიყვარს მაგრამ ისე კარგად ვერ ხატავ мама ჩემი ცხონება ამბობდა სულ შვილო მე ვარ დაბადებული იმაში
საქართველოში და იქ უნდა მოგდა მე თქვენ ნახე თუ გინდა წადიდიგიდან თუ გინდა დარჩმარა ჩვენ რა თქმა უნდა ვიცით რომ ეს არის ჩვენი სამშობლო მიწასკალი ჩვენია და ჩვენი სრულეთ ჩამევედით აგანი საქართველოში პირდაპირ ჩვენ წარმოშობთ მესხეთ ჯავახეთიდან ვართ მაგრამ ჩამევედაგან არ და იყო ადგილები და ჩამევედაგან ჩვენ თუ სრულეთია ნებისმიერი ტერიტორია საქართველოს არის ჩვენი სამშობლო ხედავთ არის მიწები რა თქმა უნდა დამუშავ მიწას სიმინდის მოდის კარტოფილის მოდის ხახვი ნიორი ოჯახის ყველაფერი რაც არის ყველაფერი მოდის და სროხები მყავს მარტო ჩვენ ყველა აი სოფელი ეს მიდარჩევ თავს სროხა და მესაქონლეობა უფრო მეტი აქან აზერბაიჯანში ცხოვრობენ ჩემი ორი და მამიდაშვილები დედაშვილები მყავს ბიძაშვილები მყავს იქანი მაგენსაც სამოსლო უნდა აქანი მაგენსაც კი მუთხარი იგენება იციან ყველაფერი რას კანონი წერს იმ კანონით უნდა დავიცოდოს ხე მე იქნება რა თქმა უნდა ჩვენთან აქანი ყველა ზოგადი ფიქრობდა რომ ჩავალთ და უსე იქნება 30 წელია ჩვენ აქანი რო ცხოვრობ ყველაფერი გავაკეთეთ იმის მიხედვით რომ რას წერს კანონი კანონის მიხედვით აკეთებ ჩვენ ყველაფერი მაგენსაც მე მუთხარი და ახლა ვიზახე კი ბატონო მოგზანდეთ გააკეთეთ რას აქცერია კანონში იმის მერე უნდა იყოს მე მაგენი მოქალაქეობა და იქნებიან როგორც ჩვენ აქ რო შემოვით მე ქართული ენა ვაფშე არ ვიცით საერთოდ მანამდე წინდაც არ ამაგ ნანახი ხო და რო ჩამოვიდა ქანი აქ დაიწყეთ ლაბარაკი ქართული ენაზე მე ვარ იბრაგიმი ცაცანიძე მე ვარ შუა აზიაში დაბადებული ანუ გადასახლებული ხალხის შვილი ვარ მეც 83 წლამდე მისლა მოსლა ქონდა ჩვენ. აქ მე არ ჩამოსულა და შობლები ჩამოდიოდნენ, ისინი ჩამოდიოდნენ იქა. და ბოლოს და ბოლოს შობლებმა გადაწყვიტეს რომ ეს ჩვენი სამშობლოა და უნდა დავბრუნდეთ სამშობლოშიო და 83-ში ჩამოვედით აქ. მოხდით პირდაპირ ნასაგირაში. ენა ახლა ქართული ეგერ აგერ ვიცოდი, ბებია როგვეობოდა, მამაჩემ ახლა 8 წლის ბაღანა იყო რომ გადაასახლე, მაგრამ ბებია კარგად იცოდა. ეს არის ჩვენი სამშობლო ცირითა ფესვით. ვართ აქაური და უნდა ვიყოთ აზერბაიჯანიდან ჩამოდიან დები, მაგრამ მათესობა უნდებიან ჩამოსლოღონ რაღაცნაირად ვერ ბედავენ თუ როგორ გითხარით იცი აპირებენ ოღონ იცი ერთი ხალხი ჩამოვიდეს ერთის ხალხი და ჩვენ სამოვალთ ასე წელი ამბებიულები რომ არ უნდა ვარასკურა მე ხო აქ ვარ მე ვარ ქართველი მე ვარ საქართველოს მოქალაქე ანუ რას უფლებას ყველას აქვს იგი უფლება იგივით მაგ მე ყველანაირად 100% დაგიდიები გვერდში თავრობას და ჩვენს თუ იმ ჩვენ ხალხს ჩამოსლა უნდა აქა მაგემა უნდა იცოდნენ რომ ეს არსებობს კანონი საქართველოს კანონი რომელიც უნდა იცოდნენ და ჩერეს თავრობით ჩერეს კანონით უნდა ჩამოვიდეს და უნდა ჩამოსალდეს არა და როგორც მას მეინდება ზოგიერთებს ფული მაქვს და ჩამოვიდა იყიდა სახლე და მერე დაიწყო სილბილი ზევითქვი მაგრამ არ შეიძლება სხვა პრობლემა 100 წელი მე არ ხედავ მაგაში არანაირი პრობლემას დღეს მინდა თქვენ გადაგხსენოთ ერთი ტკივილიანი დღე თქვენი წარსულიდან 1944 წლის 15 ნოემბრის ღამეს საბჭოთა ხელისუფლებამ სამხრეთ საქართველოს მთელ რიგ რაიონებში განახორციელა მკაცრად გასაიდუმლოებული და მასშტაბური ოპერაცია. მესხეთის რამდენიმე ასეული სოფელი ერთ ღამეში დაცარიელდა. ათეულობით ათასი კაცი ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე შეყარეს სატვირთო მატარებელში და შუა აზიის გზას გაუყენეს. ადრე მქონდა ლექცია, რატომ შემოიჭრა ეს ტერმინი და რომ ეს იყო საბჭოთა სახელმწიფოს მიზანმიმართული იდეოლოგია. ამ ხალხებში თვითმყოფადობის მოსპობის ეს იყო წინასწარ დაგეგმილი ოპერაცია რომელიც ძალიან მზაკრულად ძალიან მაღალ დონეზე გაატარა მაშინდელმა საბჭოთა სახელმწიფომ და ამას მოყვა უამრავი ადამიანის გაუბედურება და დღემდე მოყვება ტკივილი და ჩვენ აქ როდესაც ამ ლექციებს ვკითხულობ ბევრჯერ ყოფილა რომ ცრემლებამდე მიუსულვარ ხო ოცნება იყო საქართველოში დაბრუნება თავის სამშობლოში მე რომ მახსოვს დღე და აი საღამოს დილამდე ჩვენ სადაც ცხოვრობდა აზერბაიჯანში სულ მოდიოდა მოხუცები ჩვენთან და ორი ოთახი ჰქონდა მაგრამ სავსე იყო გარეთ იმაშობდნენ სულ ამ სამშობლოზე იყო ლაპარაკი ცრემლებით თქვენ ხართ სტუმრები აქ წადით საიდანაც ჩამოყვეთ იქ წადით ეს სიტყვა ჩვენთვის იყო დიდი ეს ტვირთი იყო რაღაცა იმიტომ
სამშობლოზე იყო ოცნება და თემი მოხუცები ტიროდნენ ცრემლებით და ძალიან ბევრი მოკდა იმით სამშობლო მე მახსოვს რამდენი ჩამევიდა სანახავად რა ეს მოხუცი მაგალითად ადგილზე მოკდა ფული გასხდა სიხარულისგან და მე მამაჩანს სულ იმაშობდი მამა შენ რანაირი ხარ რატო არ გინდა იმ სოფელ სადაც დაიბადეო არ პასუხობდა საერთოდ მიდიოდა და მე მიპასუხე ეს ხო შენ ძერჯე ბაღანა ხარ შენ ძერ არის მეუთხარი რა ამას რა უნდა იქ მიდი და არა მე იქ რო ჩავალ იქვე მოკდები და სიკვდილი ამინდა მე თორემ თქვენ ხარ და იმიტომ აქ რო ჩვენ ჩამევედით ჩავსახდით აგან ნასაკირალში ჩვენი პირველი გეგმა ხო აღდგენა ჩვენი ქართული გვარების აღდგენა ამაზე ერთ 8 წელიწადში ყოველ დღე წერდით განცხადებებს აღვადგინეთ და ბავშვები ქართულ სკოლაში მივეც მაშინაც ასე მსხალ და ატამი დილი დალალეო სხალავი ლიღესი დილი დალალეო ჯერ აქ ბახში და ეს რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი პრობლემები გამოვკვეთოთ მე რატომ გჭირდება ჩვენ ფსიქოლოგიური სამსახური იმიტომ გჭირდება რომ განსაკუთრებით მე ხარ ყველა დედა ხარ ბებიები და ვიცით ხომ როდესაც ბავშვს ეხება საქმე ну დედობრივი ინსტინქტი თუნდაც ბებიის ხომ არის რომ ყველაფერი გავაკეთოთ ჩვენ იმისთვის რომ ბავშვს ელემენტარულად ეს უსაფრთხოების ზომები დავიცვათ ყველას ჭირდება ცოტა უფრო მეტი ამ შიგნით ამ რესურსების ამოქმედება ანუ რაღაცა ჩვენ შეიძლება გავაკეთოთ ჩვენ თვითონ სანამ ვიღაც მოვა უფრო მეტი პრობლემები არის სამცხე-ჯავახეთში მცხოვრები რეპატრიანტი მესხების მხარეს. იმიტომ რომ ამ მოსახლეობის დიდი ნაწილი, როგორც უკვე მოგახსენეთ, თვით რეპატრირებულები გახლავთ. ეს ადამიანები სტიქიურად საკუთარი სურვილი წლების განმავლობაში მოედინებოდნენ საქართველოში. რა თქმა უნდა, არ არის დიდი თემი, დაახლოებით 50-მდე ოჯახი ცხოვრობს, მაგრამ მათ სამწუხაროდ დღემდე მიუხედავად იმისა, რომ ზოგი ოჯახი ცხოვრობს 9-10 წელი, ზოგი ოჯახი 5 წელი, მათ დღემდე გააჩნიათ პრობლემები. Я Фаздиева Тезегюль. Исторически мои из села родители. Отец из Бога, а мать из Мугарети. Фамилия Луладзе, а мужа фамилия Чачанидзе. В 2005 году приехала в Грузию посмотреть свою родину. Когда увидела Ахалцихи, обратно, когда уезжали, один день мы остались. У меня как будто осталось сзади что-то дорогое, ценное. И я уехала в Баку, из Баку я приехала. Там прожили год и прожила, потом уже не могла. Я говорю, хочу на родину. Потом муж приехал, дом купил, и мы тоже вернулись. Вот 6-й год мы живем в Грузии. Очень любим Ахалцхе, это наша родина. Без Ахалцхе уже я не смогу жить. Гражданством очень трудно. У меня двойное гражданство, у мужа, у невесты. А вот дочке дали гражданство, отняли обратно. Что ошибка? Какая может быть ошибка? В школе учиться, 6-й год живет ребенок здесь. Какой может быть ошибка? Теперь обратно собираемся документы сдавать и платить 180 лари, чтобы ребенок получил вид на жительство. მე ვარ ფლორა ხაზლიევა, ვსწავლობ მე-10 კლასში, მეორე სკოლაში და ჯერ ველოდები მე მოქალაქეობას, მერე გავაგრძელებ სწავლა, მინდა გავხდე მენეჯერი. Выйдите, говорите, из азербайджанского гражданства, потом мы здесь дадим вам. А если там выйдет и здесь не дадут, на воздухе ребенок, человек как будет жить? Трудностей нет у наших людей, только гражданство у нас трудности. Больше никаких проблем у нас нет. Дай Бог, чтобы светала Грузия. Калмарджа Сакартвел. ამასთან დაკავშირებით მათ ექნებათ საკმაოდ სერიოზული პრობლემები. პირველ რიგში ეს არის განათლების პრობლემა, რადგანაც მოგეხსენებათ ჩვენი განათლების სისტემაში სკოლები ვაუჩერის პრინციპით არიან დაფინანსებული და იმის გამო რომ ბავშვები არ არიან მოქალაქეები, ამის გამო მათ გარკვეული მოთხოვნა აქვს წარდგენილი, რომ მათ გადაიხადონ წლის განმავლობაში საფასური, წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი ატესტატს ვერ მიიღებენ.
Сара ჩვენთი ადვოკატირების ერთ-ერთი კომპონენტის შედეგად გარკვეულწილად მივახციეთ იმ შეთანხმებას განათლების სამინისტროსთან, ადგილობრივ რესურს ცენტრებთან, რომ დროებით მაინც ეს ბავშვები ადგენილი იქნენ მოსწავლის ბაზაში და მათ მიეცეთ სწავლის უფლება და ნიშნების მიღების უფლება. ხოლო რაც შეეხება ატესტატების მიღებას, ალბათ მომავალში შევძლებთ ჩვენ, რომ მათ დავეხმაროთ მოქალაქეობის ან მუდმივი ცხოვრების უფლების მიღებაში და ამის შემდეგ მათ უკვე შეეძლებათ შემდეგში გააგრძელონ სწავლა. მე ქვია რუკია გოჩალიევა. 4 შვილი ყავს. თმარი ტბილისში მუშაობ. და პრობლემიეს. მე гражданскани თუმია. მე მე-6 კლასში ვარ, რედია გოჩალიევა. მე ნაშნალ გოჩალიევა ვარ. მე-5 კლასში სწავლობ. 4 წელი აქვს ცხოვრობ და ქართლოთას ვისწავლე. ისა გოჩალიევა მე-3 კლასში ვარ. მე-4 კლასში. მე კარგად ხელოვნება ძალიან მიყვარს და ინგლისური მათემატიკა. შენ უნდა გამოხედავ. მათემატიკის მასწავლებელი. რატო მათემატიკა? მე იქ 1 კლასში დამთავრე, მოვედი 2 კლასში, სიგელი მივიღე 1 სიგელი. სამი დიდი ოკეანე გარეულის ნათელ მხარეს, თვარიანი და მზიანი ზესა აღქვესი ანკარეს, ორ ზღვა შუა ძველის ძველად საომარი იყო ლელო, ის გადაჩადა სახელად ეწოდება საქართველო, მშობლიურ როშე მომიწავ შენ საყვარელ სახელ ფიცავ, გიცავდი და გისავ, მალად გიცავდი და დაისვლავ და გისავ. ეს წიგნი ერის ბუჯია ხარობენ მამა პაპანი ხანმაც გამეში ჩამდენენ ერის მეც ძიდო ჯაბანი მოფრინდა შავი მერცხალი ჭიჭინით ელ მოღერებით და წიგში როგორც ბუდეში ჩაფრინდა ის ხერები პატია წიგნი ბედ იმლით კიდობა გამოემგონა და რაში გადანახვლა ის გადა ჩვენს ქვეყანას ჩვენ ბატონ ერეკლე ერთი პატარა გახია ჯაჭვი პერანი წასვლი გაჰა კლა ხელი და გახია Lelo Pepe la gaprindi nella delia ranuni Lelo Pepe la gaprindi nella delia ranuni Delia ranuni delia ranuni delia ranuni delia ranuni სამწუხაროდ მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენი კანონმდებლობა მათ აბსოლუტურად აცლის ყველანაი საფუძველს, რომ მათ თავიანთ სამშობლოში იგრძნონ თავი. ძალიან დასახვეწია რეპატრიაციის თვითონ კანონი. ძალიან დასახვეწია რეპატრიაციის რეპატრიანტის სტატუსის მიღების შემდგომი კანონმდებლობა, რომლის დახვეწაზე და ცვლილებების და დამატებების შეტანაზე, რა თქმა უნდა, საზოგადოების მხარდაჭერით ჩვენ რაღაც გარკვეულ რეკომენდაციებს წარმოვადგენთ, რომ მათ ეს დისკომფორტი არ შეექმნათ და მათ შეძლონ საზოგადოებაში ინტეგრაცია. თუმცა კი თვითონ ახერხებენ ადგილობრივ მოსახლეობასთან დაახლოებას, დამეგობრებას და ჩვენ თემებთან, როდესაც გავდივართ, აშკარა ფიქსნობა ის დიდი სიტყვა და მხარდაჭერა, რომელიც მათ თავიანთი მეზობლების მხრიდან აქვს. 4-5 წლის წინ მოხუცი კაცი მობრძანდა ეზოში, თხოვა მეჩვენებინა ისახლი, რომელიც იყიდებოდა. ნახა, ძალიან მოეწონა. ჩვენთან საუბარში ისიც მოეწონა, რომ ასეთი კარგი მეზობლები ეყოლებოდა და ფათაშორის იმიტომ გადავწყვეტე, როცა შეიძინა უკვე რამდენიმე თვის შემდეგ ჩამოვიდა, თქვა, რომ აი მის გულისთვის გადავწყვეტე, რომ თქვენ მეზობლები იქნებით და ასეთ ხალხთან მექნება ურთიერთობა. ძველი გვარი ყოფილა მუთიაძე ეხ მანძულაი, მანძულაშვილი მე ვარ ეხლა. რეზო ვარ, რეიზი. და ეხლა აი ცხოვრობ აქ მოველით. 13 წელი იყავი აქედან გადასახლა ტაშკენტში, ტაშკენტში ბატონო. მე ვარ მუსტაფა მაზულოვი, ანუ გიორგი მაზულაშვილი ვარ, მე-7 კლასში და სწავლობ სოფელი კლდე საჯარო სკოლაში. ძალიან კარგი კაცია, კონტაქტში ადვილად შემოდის. ბავშვიც თითქმის თვეების მანძილზე შეისწავლა ეს ქართული ენა, სულ უპრობლემოდ, ისე ძალიან კარგად. ჩემი შვილია ეს, მე შემოვიდა აი მე-6 მე-7 კლასში აკლდეჩი. საქართველოს სკოლაში, საქართველოს სკოლაში. ხო, დაი, კითხომ ეხლა და არც მოქალაქე არ არის, არც არაფერი ეხლა. სკოლა დირექტორი ამოსო. არ უშობითო. მე-8 კლასში არ შობითო. ხო, იმიტომ არ წერილი არ ახარო, არც მოქალაქე არ არის. ყოფილა საბუთების ყველაფერი დაწერილი ყოფილა. ეგენი მითხრა ერთი თეზი იქნებაო.
მე იმასთან რასაც გამოვიდა, მე მოვიდა პატარა წერილი, ცოტახანზე მოიცაო. ცოტახან დაი 4 წელიწადზე უყურობდო, ცოტახანი არ დავიდა. აღარ მოერჩა. აქ ჩვენი მიწაა, ჩვენი ადგილია, ჩვენი სიცხლი აქ არის გენაცო. მეორე პრობლემა რაც არის ეს გახლავთ ის რომ გარკვეულწილად საქართველოს მოქალაქეებს ეხებათ უფასო ჯანდაცვის პროგრამები რომლებიც არ ეხებათ ასევე რეპატრიებულ მესხებს ესენი არ არიან ასათამენები არ არიან საქართველოს მოქალაქეები არიან სტატუსის მოლოდინში მაგრამ ჩვენ წინდაწინ ვერ განსაზღვრავთ ისინი ამ სტატუსს როდის მიიღებენ 1 წლის 2 წლის ან 3 წლის შემდგომ ამიტომაც მათ ფაქტიურად უწევთ არასამთავრობო ორგანიზაციის იმედზე ყოფნა და აი ჯანდაცვის პროგრამების უფასო მომსახურეობა მათ რომ არ ეხებათ, ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რამენაირად გაუგზავნოთ მათ სამედიცინო პერსონალი და მოემსახურონ ოჯახის ექიმები. ერთი მესხი ყავს კიდევ აქ თერაპევტი სარვაროვი ყარათ მას ჩვენ ისე მათი რეკომენდაცია ტოლერანტის რეკომენდაციით შეუწყეთ ხელი და უკვე 3 წელია ჩვენთან მუშაობს. ყავს ძალიან კეთილი განწყობა მადამე ვიცით მათი ისტორიაც, ვიცით მათი ბედიც და ეღბალიც, ამ ხალხთან ურთიერთობა ჩემთვის მისაღებიც არის და საპატიოც. ფამილია სტარი ფამილია სანიკოზი. აი ихნი ფამილია შომნასი. А нашим село, так я помню, 3 месяц период приехали войны нашим село в сельский полк. Сказали вас веселяем, мы боимся, немец придет, вас убивают. Посадили в товарном вагоне, и 23 дня мы ходили туда, в Узбекистан. Я родился, она родилась здесь, вот родину мы хотели, родину будем жить. 87 лет, я хочу здесь, где родился, там я хочу умереть здесь. Вот документам очень плохо. Я уже 5 лет, больше 6 лет я так живу. Не оформляют, не дают гражданство. Куда, скажем, пока подожди, статус будет, тогда не знаю, когда будет. Я уже 6 лет здесь живу. Статус нет у меня. Нам надо, вот школу пойдет, дети проблем. Похорон проблем, потом что-нибудь, работы найдешь, туда проблем, без гражданства очень плохо. Спасибо, это толерант помогает, сколько у него можности есть, помогает нам. არის გარკვეული წესები და კანონები საქართველოში, რასაც როგორც ჩვენ ვემორჩილებით, ასევე თქვენ უნდა ემორჩილოთ. იმიტომ რომ გარკვეული პერიოდი რომ იმყოფება ადამიანი, რომელიც უვიზო რეჟიმის მინიჭებული უფლებით შემოვიდა, ის ვალდებულია რომ გარკვეული პერიოდი 13 თვე 6 თვის პერიოდის აღყოფნის შემთხვევაში დადგეს აღრიცხვაზე ელემენტარულად თუ არ დადგება და აღნიშნულ პერიოდში არ დატოვებს ამ მოწურის შემდეგ არ დატოვებს საქართველოს საზღვარს, არა, მაშინ სანქციები არის ადმინისტრაციული, ჩვეულებრივი მოვლენა ყველა საგანცებო შანსია. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის პრობლემები რაც გააქვთ ფინანსური, ეკონომიკური, ყოველდღიური საყოფაცხოვრებო პრობლემები, არა, ამაზე საქართველო ვერ იქნება პასუხისმგებელი, არც აუღია პასუხისმგებლობა. ეს უნდა მოვაგვაროთ ერთობლიობაში და უკეთესია რომ ჩვენ გადავცეთ იმ ადამიანებს, ვინც აზერბაიჯანში, ყაზახეთში ცხოვრობს, ვისაც ჩამოსრული სრული აქვს, აქ ჯერ მოაწესრიგონ, მოარეგულირონ ის საკითხები, რაც აქ პრობლემებს არ შეუქმნით, რომ ბინის შეხედვასთან დაკავშირებით, სწავლის, განათლების, საპენსიო საკითხებთან დაკავშირებით და შემდეგ მომზადებული ჩამოვიდნენ. საქართველო ამისთვის მზად არის. გულნარა ვარ, წარმოშობით ვარ ზიკილიიდან. ჩემი წინაპრები არიან ზიკილიიდან. მაშინ გადასახლდნენ, მოხდით ჩვენ შუაზიაში. ცხოვრობთ ახლა ძალიან კარგად. ურთიერთობა ძალიან კარგი არის, სოფლის ექტანი ვარ. მუშაობ სამსახური მაქვს, ახალციხის საავადმყოფოში მუშაობ, მე დავარ. შრომელი ადამიანი არსად არ უნდა დაიკარგოს საერთოდ. შრომელი ადამი ყველგანაც იმუშავებს, კლდესაც რო იყოს ეს შრომელი ადამიანი, იქაც იმუშავებს. ჩემი მეუღლე ერთ თვეში მიიღო მოქალაქეობა. მე ეგრე მივიღე გზეთა 2-3 თვეში, აი ესე მეც მივიღე და ვარ ამ
ამჟამად ვარ ახლა საქართველოს მოქალაქე. ჩემი რძალისაც რომ მოიყვანე, აზერბაიჯანის მოქალაქეა იყო და არანაირი პრობლემა არ იყო და იმ წუთში მოქალაქეა მიიღო. რამდენჯერ ურჩეთ და ასე თქვა ეს რომ საერთოდ ჩვენ არ ღებულობენო და ტყუილად უნდა წავედეთო და აი ასე და ნუ არ ვიცი მე არანაირი პრობლემას არ ხედა ვის უნდა და აგერ ჩამოსულა და ცხოვრობს და ნუ მიიღებენ ახლა ვის არა აქ მოქალაქეა ალბათ ესენისაც მიიღებენ მოქალაქეა რა პრობლემა ნელა-ნელა ქეთდება ნელა-ნელა ყველაფერი ასე უცბად კი არ გაქეთდება ყველაფერი ნებისმიერ ოჯახში არის ის გართულება საბუთების შესაბამისად იმიტომ რომ სანამ არ შეეხები ამ საკითხს იქამდე ვერ გაიგებ რა ნაკლი გაქვს აი ამ საბუთებში როგორც კი შეეხები ეგრევე გაერკვევა რა პრობლემებიც არის და მე მგონი შეხების გარეშე საბოლოო ჟამს ვერ მიაღწია. ჩამოვიდნენ, ჯერ ნახონ, გადახედონ, საქართველოს რა მოთხოვნებია, რა პირობებია და ყველა ის საბუთები წავდგინა თუ რაიმე საბუთებში ნაკლი არ აქვთ და გაბედო. მოწყვიტონ ის ძველი ფესვები, სადაც იყვნენ მიმულები და წამოვიდნენ საქართველოში. აბა გაგმოდ, გაგმოდ, რა გოგო, რა გავრი ხარ? კარგია. ევერში და მე ისმაილ ხოზრევანიძე ჩემი ძველი გვარია. 1954 წლის 14 ნოემბერს გითხრეს, რომ სოფლის ცენტრში მოგვეყარა თავი. წაგვიკითხეს სტალინის ბრძანება. როდესაც დეპორტაცია დაიწყო, мама ჩემი სახლში არისო. იყო დედა და შვიდი შვილი. ყველა შეგყარეს სატურთო ვაგონში და გაგვამგზავრეს შუა აზიაში. мамამ თლიც გვიპოვა რამდენიმე წლის შემდეგ. გადასახლებამდე ქართველებთან ჰქონდა მეგობრული. ზმური ურთიერთობა. არანაირი პრობლემა არ იყო, ვიხსენებ ლევან კაჭკაჭიშვილს, მის მას და შვილს. ჩვენ ცხოვრობდით როგორც ერთი ოჯახი. 70 წელი რაც გამთავისუფლდი. ცხოვრობ კარგად და თავისუფლად. მაგრამ ამ 70 წლის განმავლობაში მაინც სულ ვოცნებობ სამშობლოში დაბრუნებაზე. Одним из своих главных достижений это является курс грузинского языка. Мы здесь открыли курсы грузинского языка для будущих граждан Грузии. Мы знаем, что возвращаясь в Грузию, эти люди должны будут жить среди грузин. В Грузии они лучше было бы, конечно, знали грузинский язык. Государственный язык страны, которым гражданам, которые будут они в будущем. Кран там бошт бодиши, яна еха ашреба. Тага давалыста да, яна ашреба рамазан тхат картулат. Вари капунашили авицит. Ик. Аме. Итидан гадава сахрес себе. А, чива, товри. Рагор чи чи буки. А шедиляро яро чота. Капунашили дай карка чавита. Рагор чен ткани картереди давкарчет. Ткан чени тавит гаддахкарт. ისე ჩვენც ის დავკარგეთ ჩვენი გვარი. საქართველო. საქართველო.